Karxanamda irmushkam shemoikriba proch goshiebit. Da egona ro ay akhla amati es martla vada gasuli tipebi ra. Imas rames gaaketebnen isets ro abavda bejo khotseps კიდე სავაჭრო ელემენტებად მიყიდიდნენ საკუთარ ტრაქს, მაგრამ რა ზღირს ინაშვილი და თარხანა იზღის პროჯგოშიები ყველა რა და ეს ეგრეთ წოდებული ყლეთა ინფო თუ რაც ქვია მაგას რაც არიან რა. აი ეს მოტყუებული სასტავი არ აღმოჩნდა ძალიან ბევრი რა. თქვენი 2%-იანი ჩო თქვენ რო ხმები მიიღეთ იმხელა ლაიქს ვაკეთებ ხანდახან ერთ პოსტზე. ცნობისთვისა დაბლოკილი როცა არა ვარ. ხო და რა ვიცი ახლა ჭკვიანია ეს საქართველოს ხალხი რა. არ გაყვა უშიშროების თამაშს და არ გაყვა ამ პროჯგოშიებს რა. ცალი ხელით ევროპას რო აგინებს და მეორე სუში მთელი თავისი ყაზარმით ჩამოსული როა აქ ევროპაში და იმაზე კატარზე ტრაქს როდებს და გულაოს და ხან იქ იმ პალმასთან იღებს სურას და ხან ამ პალმასთან იღებს სურას. ხალხი შტერი არ არის რა. ყველა ყველაფერს კარგად ხედავს. თვითონ რო ხალხის მოპარულ კონებაზე ყაზარმაში ცხოვრობს და ხალხს რო ჩეჩმარო უდგას პატარა იმასაც რო ედავება თავისი მეგობარი კალაძეებით და თავისი მდინარაძეებით და ამ ქოცებით რა. ყველა ყველაფერი კარგად იცის. ძალიან რთულია თქვენ ვინმეს რამე მოატყო რა, ვის რა უნდა მოთხო პასუხი ინაშვის და თახან მოურავს ტიპებმა საკუთარი თავი ხატებზე დაწერეს. ხო და ვასაზე მიიხადეს კიდე ასე მოჩოქილი ვითომ რა ინდი ასე არა. გაგიშვათ ხალხმა იდი ნახოიზე, ამოგიცნოთ და მაგითო.